უძრავ ქონებასთან დაკავშირებული გაშლა. პირველი ამოვიდა ეტლი. ფლატეტლი არ არის საომარი ეტლი გლადიატორების, მაგრამ მოკლედ ეს ნიშნავს ტრიუმფს, გამარჯვებას, სწრაფ ცვლილებებს და დიახ, შესაძლებელია რომ თქვენი ჩანაფიქრი 3-6 თვეში განხორციელდეს. მეორე რაც იყო ხო, ჩვენ თვით რომ 3-6 თვეში არა და მეორე ხო, ესეც შესაძლებელია, არც ეს ვარიანტი არ არის ცუდი, იმიტომ რომ ეს ბარათი ნიშნავს ძალას და მიზნისკენ სვლას, აი ნებისმიერ ფასად მიმას რომ უნდა მიაღწიო. პირველი ვარიანტი უფრო კარგია, შესაბამისად თქვენი შენაძენი 3-6 თვეში მოხდება, მაგრამ შესაძლებელია ცოტა მეტი დრო დაჭირდეს. და ბოლო რომ საერთოდ არ უნდა გავაკეთოთ, ამ შემთხვევაში მათი ჩემთან ამოვიდა და ჩემთან მოდის პასუხი, რომ არა, ეს საერთოდ არ გაკეთებაზე საერთოდ არ უნდა იყიდოთ, იმიტომ რომ დიახაც ჩაიფიქრეთ, მოხდება და გაკეთდება. Yes, მე მომწონს ასეთი პასუხები. მომწერეთ ამა თქვენ რას ვფიქრობთ ამ გაშლებზე საერთოდ?